როდესაც სპეციალურ საჭიროებებზე ვსაუბრობთ, გვახსენებიან ადამიანები, რომლებსაც ყველაზე მეტად ჭირდება თანადგომა. ხათუნა კაპანაძე ორი შვილის დედაა, მისი უფროსი გოგონა მეექვსე საჯარო სკოლის მოსწავლეა. სპეციალური მასწავლებელი ჰყავს და დროის დიდ ნაწილს ორიონში ატარებს. Მე მყავს ბავშვი კეთევან გაჩეჩილაძე, რომლისთვისაც აუცილებელია ორიონში სიარულე, იმიტომ რომ აი როცა ჩავიკეტეთ, დეპრესიაში ჩავარ და დაგვჭირდა ანტიდეპრესანტები, ძალიან ცუდი მდგომარეობა ჰქონდა. როცა სექტემბერში უკვე გავიდა და დაიწყო ორიონმა მუშაობა, ეს გზები იყო გადათხრილი, ძალიან გაგვიჭირდა ტრანსპორტის. Ვარ ვიქ აღარ მიდის უკვე ტრანსპორტზე, ზოგადად დავდიოდით ტაქსით, ეს დეკემბრის ჩათვლით. არა, ნოემბრის ჩათვლით, დეკემბერ იანვარი ისევ ონლაინებზე გადავედით და თებერვლიდან ისევ განვაახლეთ ორიონში სწავლა და ისევ ყოველდღურად გვიწევს ტაქსით სიარული, რადგანაც ტრანსპორტი უკვე იქ აღარ მიდის ორიონთან, ძალიან შორს უკტოვებს, ბავშვი ხელით ტარება შეუძლებელია უკვე ეს დიდი გოგონა არის და მივმართეთ მერიას დახმარებისთვის სექტემბერში. რო დაგხმარებოდა ტრანსპორტით, მერიაში ტრანსპორტს დაუნიშნავთო, მაგრამ როცა გვეყოლება ადაპტირებული ტრანსპორტი და ამჟამად ალბათ არ არის ეს ადაპტირებული ტრანსპორტი, რომ დაგვენიშნოს და ჩვენ ძალიან გვიჭირს. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ორიონში სიარული, რადგანაც ძალიან აქტიური ბავშვია. თხოვთ დახმარებას მერიას, რომ გაითვალისწინოს ბავშვის მდგომარეობა და დაგვახმაროს შესაბამისად. მერიაში ასეთი პასუხი მივიღეთ. Ну, а что ехеба, агнишул сакитс, ჩვენ შუალმოლობა აუზარით განათლების სამინისტროში შეშმო პირების ტრანსპორტის გადაადგილებასთან დაკავშირებით. Ну, ველოდებით პასუხს, დასტურს ველოდებით უპროსწორად განათლების სამინისტროს და როგორც კი მოვა დასტური ეკე და მაშინვე დავიხებთ მაგ ტრანსპორტის უზრუნ ველყოფას ბავშვებისა სკოლაში გადაყვანისთვის. იმ დღეებში, რომელსაც ქეთის სახლში ატარებს, ქალბატონი ხათუნა ცდილობს სხვადასხვა აქტივობები მიაწოდოს. როგორც ირკვევა, გოგონას თავისი საყვარელი სათამაშო აქვს და კულინარიაშიც ერკვევა. უყვარს ძალიან ყურადღების ცენტრში ყოფნა, თუ ვინმე ყურადღება არ მიაქცია, ბრაზდება და იბუტება. ძალიან უყვარს, რომ ყველა ამას ესაუბრებოდეს, თუ ვინმე ჩაულეს გვერდით და ეს ყველას ესალმება, ყველას უღიმეს და თუ ვინმე ან არ გამოხედა, ან არ გაუღიმა, ბრაზდება ამაზეც. უყვარს ესეთ გასართობ ასეთ თამაშია. სათამაშოებზე და ერთობა ესე ვატარებთ დროს. ეს არის საყვარელი თოჯინა ქეთისი, რომელზეც ითამაშებს და დააბრუნებს ისე თავის ადგილას. არ უყვარს რომ გადაადგილო, ან ვინმე რომ მოკიდოს ხელი და გაუფუჭოს, ესეც არ უყვარს და აი ძალიან უყვარს კულინარიულ როკეთებს, რომელიც ესეც მეხმარება. ხთავისებურად ხან მასწავლეს რომ ეს ესე უნდა გააკეთო, ან რაღაცა ისე არ უნდა გააკეთო, ან იქ არ უნდა დადო, ყველაფერი უყვარს თავის ადგილზე რომ დავდოთ და შევინახოთ. ეს დიპლომი გადაცეს ქეთის ერინეს პარკში 1 ივნისის ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით ბატონმა დარიელ თუთარაშვილმა. ეს ზემოთა ეს კი კარნავალი გქონდა შაშან ორიონში და საუკეთესო მოცეკვავის საიღო სერტიფიკატი და ეს არის მაკჯორჯიას მხიარულ თამაშებზე ვიყავით მიწვეული და იქ გადასცეს ეს დიპლომიც. ეს 1 ივნისის ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით, რომ თემაც ჰქონდა ორიონიდან მოცემული და მეექვსე სკოლიდანაც რაღაცა უნდა გავაკეთებინა და ეს გავაკეთეთ, მიულოცეთ ჩემშულებს ბავშვთა დაცვის დღე. მე არ ვთვლი, რომ ეს არის დაუშვათ უნარშეზღუდული და რაღაცით უნდა დავმალოთ არ რაღაცა. ეს არის ჩვეულებრივი ბავშვი, ჩვეულებრივი ახალგაზრდა. Да, რავიც, ვცდილობთ რომ არაფერს არ მოვაკლოთ, აი თუნდაც ექსკურსიებზე ძალიან ხშირად დავდიოდით, აი იქ გავდიოდით ხოლმე პარკში რაღაც ეს ღონისძიებები იყო ხოლმე და არასდროს არ ფიქრია ის, რომ მე დავუშვათ ვერ შევძლებ ფიზიკურად და ვერ წავიყვან. ყოველთვის ვცდილობთ რომ წავიდეთ, რაღაცა მეტი ვაჩვენობავს, მეტი გაიგოს, მეტი სიამოვნება მიიღოს. მიუხედავად ცირთულეებისა, რომელიც სოციალურად ადაპტირებული გარემოს შექმნისას წარმოიშვება, თვლის რომ გამოსავალი ღიაობა და მეტი აქტიობაა.